გიგაბოკერიას ინფორმაციით სამინისტროების თანამშრომლებს პოლიტიკური ორიენტაციის თაობაზე გამოკითხვა უტარდებათ. არჩევნებისთვის უწყებათაშორისი კომისიის თავმჯდომარის ინფორმაციით სამინისტროების თანამშრომლებმა კონფიდენციალურად განუცხადეს, რომ გამოკითხვის კოორდინირებას მთავრობის კანცელარია აწარმოებს, რაც წინა საარჩევნო პერიოდში სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. უწყებათაშორის კომისიას არასამთავრობო ორგანიზაცია ახალი თაობა დემოკრატიული არჩევნებმა მიმართა და სახელმწიფო დაწესებულებებში მიმდინარე იმ გამოკითხვის კანონიერების შესწავლა მოითხოვა. Როგორც გიგაბოკერიას განცხადებაში ენათქვამი, კომისიის მთავრობის კანცელარიაში კვლევის ჩატარების ფაქტი დაუდასტურეს, თუმცა აღნიშნეს, რომ საჯარო პირთა გამოკითხვას საქართველოს მთავრობა, არამედ თბილისის ღია სასწავლო უნივერსიტეტი ახორციელებდა. Როდესაც ანკეტური ტიპის გამოკითხვა ტარდება და მონაცემების შეგროვებას ახდენს მთავრობა და აწოდებს კერძო უნივერსიტეტს, აღქმა და იდენტიფიცირება ხდება არა მკვლევართან, არამედ უშუალო ხელმძღვანელობასთან. ამიტომ ჩვენი რეკომენდაცია არის, უბრალოდ კომისიის თავმჯდომარის რეკომენდაცია და სამწუხაროა, რომ კომისიის სხვა წევრებმა არ გაიზიარეს ეს პოზიცია, შეჩერდეს მსგავსი გამოკითხვა და ამასთანავე მიმართავთ პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორს, რათა მან თავის კომპეტენციის ფარგლებში შეისწავლოს აღნიშნული შემთხვევა. ძალიან უცნაურია ალბათ ასეთი რეაგირება უშიშროების საბჭოს მხრიდან. ჩვენ ბუნებრივია საქმის კურსში ვართ ამ კვლევის თაობაზე. კვლევის შესახებ კანცელარიას მიმართა დახმარებისთვის უბრალოდ ღია სასწავლო უნივერსიტეტმა. კანცელარიის ერთ-ერთი ფუნქცია, როგორც ვიცით თქვენ, დახმარების აღმოჩენა მოსახლეობისთვის და იმ ორგანიზაციებისთვის, ვისაც უნდა მთავრობასთან კომუნიკაცია, და შესაბამისად ჩვენ ეს წერილი, ისევე როგორც დღეში სხვა 300 წერილი გადავაგზავნეთ შესაბამის სამინისტროებში, იმისთვის რომ მათ შესაბამისი რეაგირება მოეხდინათ იმ წერილზე. ანუ სამინისტროებს ჰქონდათ უფლება, ბუნებრივია, ამ კვლევაში ჩართულიყვნენ ან არ ჩართულიყვნენ, და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია იმის ცოდნაც, რომ ეს კვლევა ემსახურებოდა საჯარო სამსახურის რეფორმას.